თქვენ უყურებთ მე 9 საათზე თბილისში კლინიკა ახალ სიცოცხლეში 4 ტყუპი დაიბადა ორი გოგონას და ორი ბიჭის დედა 35 წლის ნონა ვარშაინძე გახდა ტყუპები და დედა თავს კარგად გრძნობენ ბავშვების აკაისრო კვეთის შედეგად გაჩნდნენ ექიმ ზაზა სინაურძის თქმით ოპერაციამ გართულებების გარეშე ჩაიარა ტყუპები ამ ეტაპზე ინკუბატორში იმყოფებიან სადაც საჭირო ტემპერატურას იღებენ აღსანიშნავია რომ ბავშვები ბუნებრივი განაყოფიერების შედეგად დაიბადნენ 35 წლის ნონა მარშანიძე ერთდროულად 4 შვილის დედა გახდა. მშობლებმა ორსულობის პირველივე თვიდან იცოდნენ, რომ ტყუპებს ელოდნენ. გენეტიკურია, მე თვითონ ტყუპის ძალი ვარ და თავიდანვე ვიცოდი, რომ იყო 4 ბავშვი, 4 ტყუპის ძალი. ესე გამოდის, რომ შენ თავს აღარ ეკუთვნის ცხოვრებაში, უკვე რაღაცნაირად უკვე შენში მოძებნე ისეთი რამ, რაც ადრე არ ქონდა, ეხლა შეიძლება, ძალიან მაგარი რაღაცაა, ხო, მაგას სიტყვებით ვერ ახსნი უბრალოდ რა, ესეთი მომენტია ცოტა. 12 წლის ნინი დაძმის ნახვას მოუთმელად ელის. თავიდან არ შეეროდა, რომ ერთდროულად 4 დაძმა ეყოლებოდა. დღეს უკვე ყველაფერს კარგად აცნობიერებს და დედისთვის ახალშობილების გაზრდაში დახმარება სურს. დაიყოს მეშინოდა 4-11 კი რა ამბავია თქო. ცოტა მეშინოდა, მაგრამ მე ყველა შემდეგ ყველაფერი კარგად წავიდა. 4 ტყუპის დაბადება საქართველოში ძალიან იშვიათია. ექიმების თქმით ასეთი შემთხვევა დაახლოებით 700,000-ში ერთხელ ხდება. ექიმი ზაზა სინაურიძე მიიჩნევს, რომ მას გაუმართლა, რადგან 4 ტყუპის დაბადებაში მონაწილეობა მეორედ მიიღო. ოპერაციის გართულება არ მოყოლია, მაგრამ რა თქმა უნდა ტექნიკურად იყო საკმაოდ ძიმე, იმიტომ რომ 4 ბავში იყო ამოსაყვანი, 4 მომყოლი იყო ამოსაღები, რაც იმას ნიშნავს, რომ ძალიან დიდი საშუალება იყო, რომ საშუალოს ნუ არ შეკუმშულიყო და ასე ვთქვათ, მას შემდეგ მოძდევდა მთელი პროცედურები, მაგრამ თანამედროვე მეთოდიკების გამოყენებით ყველაფერმა კარგად ჩაიარა. ახალშობილები დღენაკლულები დაიბადნენ, თუმცა მათი მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია. ტყუპები ფიზიოლოგიურ კვებაზე არიან. ვაჟი არის 2-200, 2200 გრამი, გოგონები კილო 900 და მეორე ვაჟი 2000 გრამი. მშობლებმა ახალშობილებს სახელები უკვე შეურჩიეს. ანდრიას, მაიას, დემეტრესა და ბარბარეს ექიმები რამდენიმე დღეში სახლში გაწერენ.